საკუთარი არჩევანი უკვე გააკეთა ნაციონალური მოძრაობის ბათუმის მერობის კანდიდატმა. ლევან ანთაძემ ხმა 51-ე საუბნო საარჩევნო კომისიაში დააფიქსირა. კანდიდატი ამბობს, რომ ხმა ბათუმის განახლებასა და განვითარებას მისცა. ლევან ანთაძემ ამორჩეველს აქტიურობისკენ მოუწოდა და წინა საარჩევნო მოლოდინზე ისაუბრა. მოუწოდებ ყველა ბათუმელებს მოვიდეს არჩევნებზე და ხმა მიცეს ქვეყნის განვითარებას, დავამთავროთ უნიათობა და დრო არ გავაგრძელოთ ბათუმის სწრაფი განვითარება. მოლოდინი გვაქვს, რომ ბათუმში მოხდება განახლება, მოვა ის გუნდი, რომელიც საქმეს აკეთებს, საქმის გამკეთებელი გუნდი და გაგრძელდება გაჩერებული ბათუმის განვითარება.